გურული ლელოს გამარჯვებული კი სულ მალე სოფელ შუხუთში გამოვლინდება. ინგლისელები ამტკიცებენ, რომ რაგბი ბრიტანული სპორტია, თუმცა უკვე საუკუნეებია, რაც გურულები ერთმანეთს ისე ერკინებიან, რომ რთული ამ შეჯიბრში რაგბის ფესვები ვერ ამოიცნო. ეს გურული ტანადი მამაკაცი ცისფერი კეტებით, სახასიათო ულვაშებითა და თავზე ყაბალახით გამარჯვებას აღნიშნავს. ლევან მარდოსანიძის სახელოსნოში ჩამოსხმული ქანდაკება შუხუთელ სპორტსმენს განასახიერებს. 16 კილოიანი ბურთის თავზე დადგმის იდეა შერკინების რეალური ფოტოებიდან წამოვიდა. სკულპტურაში ახლისა და ძველი სინთეზი ავტორმა განგებ შექმნა. ესე იგი, გურულების დამახასიათებელი არის ეს ულვაშები, რა თქმა უნდა, ყაბალახი და დღეს ჩვენ ვატარებთ უკვე თანამედროვე 21 საუკუნეში ამ სპორტის სახეობაში, ასე დავარქვათ, ჩემპიონებზე, ამიტომ კეტები ჩავაც, ესე რომ თანამედროვეც არის და თან ძველ ტრადიციასაც არ ღალატობს. შუხუთელები ყოველწლიურად უკვე 3 საუკუნეა ებმებიან. მიზანი მარტივია: ბურთის სასურველი მიმართულებით გატაცება და გამარჯვების მოპოვება, თუმცა მისი განხორციელება ბევრად უფრო რთული. მსუბუქი თუ მძიმე ტრამვები გურული ლელოს მუდამ თან ახლავს. დახეული განსაცმელი მოტეხილობები და გულწასული მამაკაცები თამაშის დასრულების შემდეგ მარტივი მოსაძიებელია. წლის მომწოდებლებიც და გულშემატკივრებიც წლევანდელ ლელო სპეციალური ფორმებით შეხვდებიან. თათა ვარდანაშვილმა თამაშგარეთ მყოფებისთვის წარწერებიანი მაისურები შეკერა და ზედა და ქვედა შუხუთელების სამოსი ქართული დროშის ფერებში გადაწყვიტა. გულშემატკივრებისთვის ფერების მიხედვით მზადდება: წითელი, თეთრი და თეთრი წითლი მაისურები. თან სიმბოლურად მოვფიქრობ, რომ საქართველოს დროშის ფერებია და ძალიან უამაზია და ეს ორ დღეში უკვე მზად იქნება და ზემო და ქვემო შუქუთის გულშემატკივრები შეიმოსებიან ახალ მაისურებს. ლელოს ტრადიციას გურულებს წელს მგზავრები გაულამაზებენ. მომღერლები შუხუთელებისთვის თამაშის დასრულების შემდეგ კონცერტს გამართავენ. როცა დავიდეთ ამ ინიციატივის შესახებ, რა თქმა უნდა, შევერთებ და ჩავალ ჩავატარებთ კონცერტს, ვიმღერებთ ძველ სიმღერებს, იქნება პრემიერებიც და ძალიან ერთისული გვაქვს, როდის ჩავალთ, იმიტომ რომ გურიაში ასე ვთქვათ არ ქონია კონცერტი და ეს არის პირველი ჩვენი ჩასვლა გურიაში. ერთ რაღაცას ვპირდებით გურულებს, რომ მაქსიმალურად დავიხარჯები და რაც შეგვიძლია იმას გავაკეთოთ ბოლომდე. კარგად რომ შეიფუთოს ეს ტრადიცია. თამამად შემიძლია თქვა სრული პასუხისმგებლობით, რომ ეს არის საერთაშორისო ტურიზმისთვის ძალიან კარგი პროდუქტი. და მე იმედი მაქვს, რომ ამოდენიმე წელიწადში ეს ასეც იქნება. უბრალოდ წელს განსაკუთრებული ლელო იქნება ნამდვილად შუქუთში. ყოველ აღდგომას დღის 5 საათზე შუხუთის მოსახლეობა ცენტრალურ გზაზე იკრიბება და სანახაობაც მაშინ იწყება. ტრადიციების დაცვით შეკერილი ბურთი ასობით მოთამაშის ყურადღების ცენტრში ექცევა. შერკინება რამდენიმე საათში მას შემდეგ სრულდება, რაც ბურთი რომელიმე კუთხის ხელეში ვარდება. ონიზიების მხარდამჭერების თქმით, წელს ლელო განსაკუთრებული იქნება. ბრინჯაოს ქანდაკება გამარჯვებულ მხარეს როგორც ჯილდო გადაეცემა და ერთი წლის მანძილზე მათთან შეინახება. მომავალ აღდგომას კი მას ახალი გამარჯვებული გამოუჩნდება. დარწმუნდით ალბათ, რა არის ლელო